30 წელი შესრულდა თბილისის სასულიერო აკადემიის დაარსებიდან და ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ასევე საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ამ უმნიშვნელოვანესი თარიღის შესახებ სტუდიაში მოვიწვიეთ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, თეოლოგიისა და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე. ძალიან დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. ჩვენთვის დიდი პატივია. პირიქით ძალიან დიდი მადლობა რომ ამის საშუალება გვეძლევა რომ სასულიერო აკადემიის იუბილეასთან დაკავშირებით ვისაუბროთ. მე ბატონო გიორგი კაპიტანი ელისაბედ ყოველთვის დიდი ყურადღებით და პატივისცემით ვადევნებ თვალს ამ გადაცემას და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს საპატრიარქოს ტელევიზია ეს გადაცემა განთიადი და მინდა რომ ჩემი დიდი პატივისცემა და მაგლიერება დაგედასტუროთ და გამოხატო ეს დამოკიდებულება თქვენ ტელევიზიის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მართლაც პატივია თქვენი სტუმრობა და ახლა უკვე დღეს ჩვენ მოგისმენთ სიამოვნებით. და გილოცავთ რა თქმა უნდა ამ უმნიშვნელოვანეს თარიღს აკადემიის დაარსებიდან 30 წლის თავს. ბაბა, ვიდრე ჩვენ ვისაუბრებთ იუბილეის ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ და ასევე ვიდრე გკითხავთ აკადემიის ბოლოდროინდელ წარმატებებზე და მიღწევებზე, მინდა ზოგადად გკითხოთ უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლის მნიშვნელობის შესახებ. ვიცით რომ გელათის აკადემიის დაარსებიდან ძალიან დიდი წყვეტა იყო და მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა 1988 წლის 1 ოქტომბერს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დიდი ძალისხმევით დაარსდა თბილისის სასულიერო აკადემია და გადმოვიდა მცხეთიდან სასულიერო სემინარია. რა მნიშვნელობის მოვლენა იყო ეს ყველა მიმართულებით და განსაკუთრებით ქართული საღვთისმეტყველო აზრის ფორმირების თვალსაზრისით. ძალიან კვალიფიციური შეკითხვა, იმდენად კარგად ჩამოყალიბებული, რომ მეც საშუალებას მაძლევს, რომ რაც შეიძლება გასაგებად და დაწვრილებით ვისაუბრე მის შესახებ თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს. თქვენ ყველას მოგეხსენებათ და დღეს საქართველოში კარგად ესმით, რომ ვიდრე გელათის აკადემიამდე, რა თქმა უნდა, წინარე ტრადიცია არსებობდა და ეს წინარე ტრადიცია უკავშირდება იმას, რომ ქრისტიანობის შემოსვლასთან ერთად უკვე აუცილებელი ხდება საგანმანათლებლო ცენტრების არსებობა, იმიტომ რომ ქრისტიანობა უაღრესად წიგნიერი სარწმუნოებაა, გამოცხადებითი რწმენაა და ბუნებრივია ამას შესწავლა ჭირდება. ჩვენ ერთი წამით რომ ვთქვათ, მთელი მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის მასშტაბით პირველი სკოლები ფუძნდება ალექსანდრიაში, პანტენოს ალექსანდრიელმა და ათენაგორა ათენალმა დააფუძნეს პირველი საღვთისმეტყველო სკოლა. ეს არის მეორე საუკუნის მიწურული. ასევე მესამე საუკუნის 70-იან წლებში ანტიოქიაში ფუძნდება წმინდა ლუკიანი ანტიოქიელის მიერ ანტიოქიური სკოლა. ეს ორი უმნიშვნელოვანესი სკოლა ეს მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის მასშტაბით. შემდგომ სკოლები არის საგანმანათლებლო სკოლები, საღვთისმეტყველო სკოლები, ეს არის რომში, კართაგენში, იერუსალიმში, მოგვიანებით კონსტანტინოპოლში და თანდათანობით რა თქმა უნდა ფეხს იკიდებს ეს უმაღლესი საღვთისმეტყველო განათლება და ამის აუცილებლობა გამომდინარეობს იქიდან რომ ღვთისმეტყველება არის მეცნიერება. საღვთისმეტყველო მეცნიერებას პირველად წმინდა კლიმენტი ალექსანდრელი ახსენებს მეორე საუკუნეში და ბუნებრივია ამ რაც მეცნიერება ამას შესაბამისად სისტემური განათლება ჭირდება. საქართველოს რაც შეეხება ქრისტიანობა როგორც კი შემოვიდა საქართველოში, მწამსვე, რა თქმა უნდა, ეკლესიებთან არსებობს უკვე საგანმანათლებლო კერები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი კერა უკვე ტაო-კლარჯეთში ჩნდება სამხრეთ საქართველოში, შემდგომ უკვე ტაო-კლარჯეთი თავისი განვითარება პოვა ათონის წმინდა მთაზე, მანამდე საბაწმინდის ლავრა უმნიშვნელოვანესია საზღვარგარეთ არსებული კერებს შორის, საბაწმინდის ლავრა, სადაც ქართველები მოღვაწეობენ, შავი მთა უაღრესად მნიშვნელოვანია, ათონის მთა და ბუნებრივია რომ ყველაფერ ამას აქვს თავისი რაღაც გარკვეული ახასიათო გარკვეული პერიოდები, მაგალითად საბაწმინდის ლავრა, ცით აი ძალიან ბევრი ქართველი შემოკრება იმისთვის რომ ძალიან ბევრი გაეკეთებინათ საღვთისმეტყველო განათლების კუთხით. ათონის ივრონის მონასტერზე როცა ვსაუბრობთ, საქართველოს პატრიარქის საკანდიდატო დისერტაცია ღვთისმეტყველების დარგში სწორედ უკავშირდება ათონის ივრონის მონასტერს. ყველაზე მნიშვნელოვანი კერა იყო ყველა მონასტერთა შორის, რაც ჩვენ მქონდა როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი კერა იყო ათონის ივრონის მონასტერი, სადაც იოანე მთაწმინდელი, ექვთიმე მთაწმინდელი, გიორგი მთაწმინდელი მოღვაწეობდნენ და რა არის განსაკუთრებული, ჩვენ დღეს შეიძლება არ გქონდეს საშუალება ყველაფერზე ვისაუბროთ, მაგრამ ესეთი ადამიანები, როგორებიც თქვენ ბრძანდებით და მაყურებელი და ჩვენ გვაქვს უდიდესი პატივისცემა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას აქვს უდიდესი პატივისცემა ყველა პიროვნების მიმართ, საქართველოს მოსახლეობის მიმართ და
იმ დამოკიდებულებით, რაც ეკლესიის მიმართ არსებობს, იმ შეგდებით, რაც უკვე დამკვიდრდა საქართველოში ამ ბოლო წლებში განსაკუთრებით პატრიარქის მოღვაწეობის შედეგად, ნათელი ხდება, რომ რა კულტურა არსებობს ეს, რა განათლება არსებობს, რა წინარე ტრადიციები არსებობს. მაგალითად, ჩვენ საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა შეიძლება არ იცოდეს, რომ იოანე მთაწმინდელი, რომელიც გამორჩეული პიროვნებაა, მას საგანგებო სამადლობელი უძღვნა ათანასე ათონელმა, დიდი ლავრის დამფუძნებელმა. ეს არის ხარისტერიონი ძველბერძნულად, რომელშიც არის ხაზგასმული იოანე მთაწმინდელის უდიდესი ღვაწლი და ათანასე დიდი ამბობს, რომ არავინ მას შემდეგ, რაც იოანე მოვიდა წმინდა მთაზე და აღასრულა საოცარი ღვაწლი, არავინ გაბრწყინებულა ისე, როგორც ეს პიროვნება და მან ეს ხარისტერიონი მისის სახით მთელ ქართველ ერს უძღვნა. იოანე მაგზარდე ექვთიმე მთაწმინდელის ლოცვა-კურთხევით არის, რომ შავშეთელი ბერი პროხორე აფუძნებს ჯვრის მონასტერს, ხომ? ჯვრის მონასტერს და ესეც უდიდესი საგანმანათლებლო კერა სინას მთაზე, უმნიშვნელოვანესი საგანმანათლებლო კერა შავ მთაზე, სადაც ეფრემცირე მოღვაწეობს. ეფრემცირემ აღზარდა საქართველოს ეკლესიის უჭნობი გვირგვინი წმინდა არსენი ყავთუელი, რომელმაც ის ღვაწლიც იტვირთა, რომ დაეფუძნებინა დავით აღმაშენებელთან ერთად გელათის მონასტერი. რადგან ჩვენ დროში ვართ შეზღუდული და ამიტომ უფრო იმ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ, რაც შეიძლება ძალიან უშუალოდ უკავშირდება თბილისის სასულიერო აკადემიის და სემინარიას, ძალიან მოკლედ შემიძლია იმის თქმა, რომ მთელი ეს წინარე ტრადიცია არის უმნიშვნელოვანესი. თუ ვინმე ამას შეისწავლეს, ნათლად მიხვდება, რა დიდი ღირსებაა ქართველობასთან დაკავშირებული, რა დიდი ღირსებაა საქართველოს ეკლესიასთან დაკავშირებული. საუკუნეების განმავლობაში საღვთისმოწყალო განათლებას ხელმძღვანელობდა და წარმართავდა წმინდა ეკლესია, რომლის უცდომელი ხედვაც წვდებოდა ყველა რეგიონს, შემოყრებდა ყველას ერთად და ცხონებისკენ წინ მიუძღოდა. და ჩვენ ამ უმნიშვნელოვანეს სკოლებზე, როცა ვსაუბრობთ, თუნდაც შემდეგ ამ სკოლა გელათის აკადემია, რომელიც დაფუძნდა მეორე იერუსალიმად და სხვა დათინა და ფრიად უაღრესმის ეს უმნიშვნელოვანესი სკოლა გელათის აკადემია. ამ სკოლის გამოვლილი ჩანს ესე იგი წმინდა უკაცრავად წმინდანად არ არის განმზებული იოანე პეტრიწი, რომელმაც შემდგომ პეტრიწონის საგანმანათლებლო კერა დააფუძნა და თვალს თუ მივადევნებთ, საქართველოს ეს არის უდიდესი სიმაღლე სულიერი აზროვნების, სულიერი ხედვის, ესენი არიან კერები სულიერი ხედვისა და მეცნიერებისა და ბუნებრივია, რომ ამსეთი ტრადიციის შემდგომ და ყველა წინარე ტრადიციამ თავისი უდიდესი გამოვლენა პოვა გელათის აკადემიაში, საღვთისმოწყალო სკოლაში. ეს იყო მწვერვალი, ეს იყო უდიდესი სიმაღლე. ჩვენ გვაქვს ცნობები, რომ არსებობდა გრემის აკადემია, არსებობდა იყალთის აკადემია, თუმცა ბევრი არ ვიცით ამ აკადემიების შესახებ, მაგრამ ვიცით, რომ ეს აკადემიები არსებობდა. რატომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ პატრიარქის შესახებ, უწმინდეს და უმტარეს სიცილია მეორის შესახებ, როგორ უნდა გავიგოთ ეს ყველაფერი, როგორ უნდა აღვიქვათ, რომ რატომ იყო ასე მონდომებული პატრიარქი, რომ დაეფუძნებინა უმაღლეს საღვთისმოწყალო სკოლა. თქვენ შეკითხვაში ელისაბედ ეს კარგად ითქვა, რომ საღვთისმოწყალო სკოლის გარეშე საღვთისმოწყალო დარგის მეცნიერება ვერ აღორძინდება, ვერ მოხდება ქართული საღვთისმოწყალო აზრის აღორძინება და განვითარება. პატრიარქი აღსაყდრების დღიდან ღვთისნებით მისი აღსაყდრება 1977 წლის 25 დეკემბერს მოხდა და ამ დღიდან პატრიარქი ცდილობს, რომ დააფუძნოს როგორმე უმაღლესი საღვთისმოწყალო კერა, მაგრამ ეს ათეისტური მმართველობის წლებია, ძალიან რთულია. ჩვენ დღეს ვესაუბრებით თქვენი ეთერის მეშვეობით, საპატრიარქოს ტელევიზიის ერთსულოვნების და თქვენი გადაცემის მეშვეობით, ვესაუბრებით ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ხალხს და კიდევ ერთხელ თვალს ვავლებთ ამ წარსულს, რომ ათეისტური მმართველობის წლებია, პატრიარქი აყენებს საკითხს საერო ხელისუფლების წინაშე, რომ უნდა გაიხსნას თბილისის სასულიერო აკადემია, უმაღლესი საღვთისმოწყალო სკოლა და საერო ხელისუფლებაში საუბრობენ, რომ როგორც ჩანს, საქართველოს პატრიარქი მოკლებულია რეალობას. ჩვენი მიზანია, რომ საქართველო გახდეს მასობრივი ათეიზმის ქვეყანა და ჩვენ და გასაოცრად საქართველოს პატრიარქი ითხოვს, რომ გაიხსნას სასულიერო აკადემია. როგორც ჩანს, ის ვერ აღიქვამს ამ რეალობას. ასეთი იყო მათი დამოკიდებულება, მათი წარმოდგენა, მაგრამ ღვთისმადლით ხდებოდა ისე, რომ შეიძლება ეს ძალიან
რთული იყოს აღსაქმელად, მაგრამ რაც ადამიანისთვის შეუძლებელია, ზოგჯერ შესაძლებელია ღვთის მიერ და ხდებოდა ისე, რომ როგორც პატრიარქი ძალისხმევას, რასაც პატრიარქი იჩენდა, ეს ყველაფერი სრულდებოდა, გვირგვინდებოდა და მართლაც 1988 წლის 1 ოქტომბერს აკადემია გაიხსნა. მე ერთი წამით მხოლოდ მას ვიტყვი, რომ 87 წლის 25 დეკემბერს სინოდის ხდომაზე საქართველოს პატრიარქმა ბრძანა, რომ უნდა გაიხსნას აკადემია. გარკვეული დრო დაჭირდება ამას მოსამზადებლად, იმიტომ რომ გახსნის დღიდანვე, რა თქმა უნდა, ეს გახდეს მნიშვნელოვანი კერა. და 1988 წლის 1 ოქტომბერს გაიხსნა აკადემია და პატრიარქმა ის რა სიტყვა წარმოთქვა, თქვენ კარგად მოგეხსენებათ და ყველაზე მთავარი რა იყო, რომ ჩვენ არ უნდა მოვწყდეთ ჩვენს ფესვებს. მაგრამ ამავე დროს კარგად უნდა გვესმოდეს თანამედროვეობის მოთხოვნები, რასაც თანამედროვეობა გვიყენებს ყველა ჩვენ და სასულიერო აკადემია უნდა გახდეს კვლევის დიდი ცენტრი, ის უნდა იყოს მემკვიდრე გელათის, იყალთოს, გრემის აკადემიების, ის სამუშაო, რაც დაკავშირებული იყო გელათის აკადემიასთან, ამ მნიშვნელოვან სკოლასთან, ეს ტრადიციები უნდა დაინერგოს თბილისის სასულიერო აკადემიაში, ის უნდა გახდეს კვლევის დიდი ცენტრი, რომელთანაც დაკავშირებული იქნებიან როგორც საერო მეცნიერები, ასევე ღვთისმეტყველები და რაც ყველაზე არსებითია და მან ყურადღება გაამახვილა, რომ გელათის აკადემია იწოდება მეორე იერუსალემა და სხვა და ათინად, რაც ნიშნავს, რომ მეორე იერუსალემი არის მაცხონებელი რწმენის წიაღი და სიმბოლურად აღნიშნავს ამ წმინდა ეკლესიას, მაცხონებელ რწმენას, რა თქმა უნდა, და ათინა, რა თქმა უნდა, არის განათლების და ცოდნის სიმბოლო. არსებითი ნიშანი სასულიერო აკადემიის ესაა, რომ ის იყოს კვლევის დიდი ცენტრი, საღვთისმეტყველო მეცნიერების ამაღორძინებელი, რა თქმა უნდა, და უნდა განავითაროს მან საღვთისმეტყველო მეცნიერება, განავითაროს, რა თქმა უნდა, უცვალებელი წმინდა ეკლესიის სწავლების დაცვით, განვითარება არ ნიშნავს იმას, რომ სიახლე შემოიტანო ეკლესიაში, იმიტომ რომ ეკლესიას აქვს უცვალებელი რჯული და მოძღვრება, შეუცვლელი რჯული და მოძღვრება, მაცხონებელი რწმენა, ჭეშმარიტება დაფუძნებულია წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიის სიახლეში და ეს მიმართულება, ეს გეზი იმთავითვე განსაზღვრა პატრიარქმა, რომ ეს არის ის კერა სულიერი ხედვის და მეცნიერებისა, სადაც რწმენა და ცოდნა, მაცხონებელი რწმენა და მაცხონებელი ცოდნა უნდა იყოს გამთლიანებული და რა თქმა უნდა, იმ საეკლესიო ცნობიერებით ეს ამ სასწავლებლის წინსვლა და წარმატება დაუბრკოლებელი მოხდეს. ბაბა, ჩვენ ვიცით, რომ როდესაც პატრიარქმა სასულიერო აკადემია დაარსა 88 წელს, 15 სტუდენტით დაიწყო სასულიერო აკადემია მოღვაწეობა. და დღეს თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ მოხდა ამ 30 წლის განმავლობაში და ბოლოდროინდელ მიღწევებზე, წარმატებებზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, სადისერტაციო საბჭო შეიქმნა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ასევე სწავლება არის სამსაფეხურიანი, სწავლება არის უფასო, ეს კიდევ ერთხელ მინდა რომ აღვნიშნო, რამდენჯერმე აღვნიშნეთ და თქვენ მაინც რას გამოყოფდით, როგორც აკადემიის თბილისის სასულიერო აკადემიის სემინარის რექტორი, განსაკუთრებულ მიღწევად, წარმატებად აკადემიისა ბოლოდროინდელს. კი ბატონო, განსაკუთრებული მიღწევად, რა თქმა უნდა, იყო დაფუძნება თავად უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლის, ჩვენ დღეს აკადემიის იუბილეის ფარგლებში სწორედ აკადემიაზე ვსაუბრობთ, თორე ასევე 1990 წელს პატრიარქმა აღადგინა გელათის საღვთისმეტყველო გელათის აკადემია, შემდგომ 1995 წელს გელათის მეცნიერებათა აკადემია დაფუძნდა და სკოლები, საგანმანათლებლო კერები, სემინარები სხვადასხვა რეგიონში და ეს რა თქმა უნდა არის უდიდესი მნიშვნელობის ეს ყველაფერი ჩვენ აკადემიაზე ვსაუბრობთ, რა არის ყველაზე არსებითი? ყველაზე არსებითი არის ის, რომ პატრიარქმა დააფუძნა აკადემიას თბილისში უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლა და შეიძლება ითქვას, რომ მწვერვალი ამ ყველაფრის ამ თავის განვითარება პოვა იმით, რომ პატრიარქმა ეს იყო 2013 წლის 14 იანვარს, როდესაც მან ერთჯერად სადისერტაციო კომისიამ, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ მსოფლიოს მართლმადიდებელი ეკლესიების ძალიან მაღალი იერარქები, რომელთაც ამავე დროს ჰქონდა თეოლოგიის დოქტორის ხარისხები, მათ თბილისში მოღვაწე სასულიერო და საერო პირებს, ღვთისმეტყველებს, რომლებიც ამ დარგში მოღვაწეობენ უკვე წლების განმავლობაში და დიდი წარმატებით, მიენიჭათ მათ ღვთისმეტყველების დოქტორის წოდება. და უკვე 2013 წლის 29 მარტს პატრიარქმა დააფუძნა სადისერტაციო საბჭო. ეს არის უპრეცედენტო მოვლენა. ჩვენ რა პატრიარქის თავმდაბლობა ყველას მოგეხსენებათ და წარმოიდგინეთ, რომ ამაზე იცით ხშირად არ ვსაუბრობთ.
არავინ არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ფუჭი დიდების მოყარეობით იყოს რაღაც შეპყრობილი და ფიქრობდეს იმას, რომ რაღაც ფუჭი დიდებით შესაძლებელია რაიმე წარმატების მიღწევა. ყველაფერი, რაც დიდი კეთდება და რაც მნიშვნელოვანი, ყოველთვის უბრალოებით, ყოველთვის თამდაბლობით კეთდება, რა თქმა უნდა, ღვთისშემწეობით, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შემწეობით და ეს არის თქვენ თქვით თავიდან გადაცემა შესანიშნავად დაიწყო და ბატონმა გიორგიმ და მინდა თქვა რომ აი უპრეცედენტო მოვლენა რაც გულისხმობს არასოდეს საქართველოში არ იყო სადისერტაციო საბჭო თეოლოგიაში, ანუ ღვთისმეტყველებაში, თეოლოგიის, ბერძნული თეოლოგიის ქართული შესატყვისი ღვთისმეტყველება და არასოდეს სადისერტაციო საბჭო არ იყო. თქვენ ერთად დავფიქრდეთ ყველანი და ჩვენი მაყურებელიც დარწმუნებული ვარ, რომ მოყვება ამ მდგომარეობას, რომ ნებისმიერ პიროვნებას, რომელსაც სურდა, რომ ქონოდა თეოლოგიის დოქტორის წოდება. მას სჭირდებოდა, რომ უცხოენაზე უნდა დაეწერა დისერტაცია, უცხოენაზე უნდა დაეცვა, უცხო ქვეყანაში უნდა გამგზავრებულიყო. თავისთავად ეს ცუდი არ არის, ძალიან კარგია და ძალიან მნიშვნელოვანია და არაერთმა პიროვნებამ დაიცვა სხვა ქვეყანაში დისერტაცია და ძალიან კარგია, მაგრამ საქართველოში ამის შესაძლებლობა არ იყო. დღეს უკვე საქართველოში ამის შესაძლებლობა და ეს არის ყველაზე დიდი წარმატება, ასე ითქვა და სასულიერო აკადემიაში ასე ითქვეს, რომ და ამას დარწმუნებული ვარ, ყველა იზიარებს, რომ პატრიარქმა ამით გვირგვინი დაადგა უკვე საღვთისმეტყველო განათლებას და ძალიან მაღალ სიმაღლეზე აიყვანა, რომ სადისერტაციო საბჭო არსებობს და თეოლოგიის დარგში მომუშავე ყველა მეცნიერ ღვთისმეტყველს საშუალება აქვს, რომ უკვე დისერტაცია საქართველოში იქნას დაცული და ასეთი დაცვა 2017 წელს განხორციელდეს. იყო საქართველოს ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ბატონმა ირაკლი ორშონიამ დაიცვა დისერტაცია წმინდა მამათა ჰექსემერონული სწავლებები შესახებ, დაიცვა დისერტაცია თბილისში. ჩვენ ერთხელ გამოვიხმაურეთ ხათაშორის მე ვიცი და ამის გამო ვამბობ, რომ ეკლესიურ ცხოვრებას ყველაზე მეტად და ეკლესიაში მიმდინარე მოვლენებს ვინც აშუქებს ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, სხვა ტელევიზიები გარკვეულწილად და ჩვენ ყველას მადლიერი ვართ, მაგრამ ყველაზე მეტად ეს ტელევიზია და ამიტომ არის ამ ტელევიზიის განსაკუთრებული ფუნქცია ის, რომ ის რაც წმინდა ეკლესიის წიაღში ხდება, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია ერისულიერი ცხოვრებისთვის, რა თქმა უნდა, ამას გარკვეულად შუქდებოდეს ეს ყველაფერი და საზოგადოებას საშუალება ჰქონდეს ნებისმიერ რეგიონში მცხოვრებ ადამიანს საშუალება ჰქონდეს, რომ თვალი მიადენოს იმ მოვლენებს, რაც ეკლესიის წიაღში ხდება. მამა გიორგი, ძალიან ბევრი რამეზე შეიძლება აქცენტის გაკეთება და ჩვენც გსურს რომ ბევრი შეკითხვა დავსვათ, თუმცა საეთერო დრო არ იძლევა ამ საშუალებას, ამიტომ მთავარ აქცენტებს გავუსვათ ხაზი, შევეცდებით ყოველ შემთხვევაში. არაერთხელ ვახსენეთ უცხოეთი და რამდენად მნიშვნელოვანია ვთქვათ უმაღლესი სასწავლებლის ისტორიაში აი ეს დინამიკა განვითარებისა. დღეს უკვე აქვს მას სხვა მართლმადიდებელი ქვეყნების უმაღლეს სასწავლებლებთან ურთიერთობა და გაცვლით პროგრამებზეც რომ ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს. ძალიან კარგია რომ ეკითხებით, მინდა რომ მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ იცით, ჩაკეტილობა, რა თქმა უნდა, ეს სწორი არ არის და ეს თანამშრომლობა ყოველთვის სასიკეთო ნაყოფს იძლევა ხოლმე. რა თქმა უნდა, აკადემიას აქვს საბერძნეთის თეოლოგიურ სასწავლებელთან ურთიერთობა, სასულიერო აკადემიას აქვს შვეიცარიის თეოლოგიურ სასწავლებელთან ურთიერთობა, აქვს რუსეთში მოსკოვის თეოლოგიურ აკადემიასთან ურთიერთობა და ეს სამეცნიერო საღვთისმეტყველო ურთიერთობა ხომ ეს თანამშრომლობა მეცნიერების კუთხით, ღვთისმეტყველების კუთხით, რა თქმა უნდა, არის უაღრესად სასარგებლო. ასევე სხვა სასწავლებლებთან, მაგალითად ჩვენ ახლა ვფიქრობთ, რომ ანტიოქიის სკოლასთან ეს მემორანდუმი დავდოთ, ხო ვფიქრობთ კრეტასთან, ასევე საფრანგეთში არის წმინდა სერგის სასწავლებელი და ვაფორმებთ ამ მემორანდუმს მათთან, რომ რა არის არსებითი? არსებითია ის, რომ საქართველო, რომელიც არის უძველესი მართლმადიდებლური კულტურის ქვეყანა და ყველაფერი, მთელი ჩვენი კულტურა, ყველაფერი რითაც სამართლიანად ამაყობს ქართველი ერი, ეს არის დაფუძნებული მართლმადიდებლურ აზროვნებას, საეკლესიო აზროვნებას. და მიზანი ის არის, რომ რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობებით, ამ კავშირებით კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს თეოლოგიური მეცნიერება საქართველოში და კიდევ უფრო მეტად დაუბრკოლებელი იყოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წინსვლა. როცა ჩვენ ლაპარაკობთ ეკლესიის წინსვლაზე, ეს არის
მთელი ქვეყნის წინსვლა, იმიტომ რომ ეკლესიის წინსვლა წარმოუდგენელია, რა თქმა უნდა, საზოგადოების წინსვლის გარეშე თუ სულიერი ასრულება არ აქვს საზოგადოებას და თუ საზოგადოებას ეს ცოცხალი რწმენა არ აქვს, რაც არის მაცხონებელი, ბუნებრივია შეუძლებელია სულიერი თვალსაზრისით ჩვენ წინსვლაზე ვისაუბროთ და მაგალითად მე მოვიტანე აქ რომ მე თქვა თქვენთვის და თქვენი მეშვეობით ჩვენი მაყურებლისთვის რომ დღეს მაგალითად აკადემიაში არის უკვე დოქტორანტურაში მაშინ გახსნის დღიდან 23 სტუდენტმა დაიწყო სწავლა და მემართულება არის პატროლოგიის და დოგმატიკის რომელსაც გადაცემენებათა აკადემიის აკადემიკოსი ბატონი შერჭელიძე ხელმძღვანელობს ხო ეს არის პატრისტიკისა და დოგმატიკის კათედრის გამგე ეკლესიის ისტორია მოიცავს როგორც საქართველოს ეკლესიის ისტორიას ასევე მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიას დეკანოსი მამა მაქსიმე ჭანტური ხელმძღვანელობს ამ პროგრამას დოქტორანტურაში მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიას ხოლო პროფესორი სერგო ვარდოსანიძე საპატრიარქოს ქართული უნივერსიტეტის რექტორი ხელმძღვანელობს საქართველოს ეკლესიის ისტორიას ბიბლიისტიკა, რომელიც მოიცავს ძველ და ახალ აღთქმას, ძველ აღთქმაში გადაცემენებათა აკადემიის აკადემიკოსი, საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული განათლების ცენტრის ხელმძღვანელი, მეუფე იოანე გამრეკელი, რომელიც თქვენ ახსენეთ დასაწყისში და რომელიც იყო ერთ-ერთი რექტორი. რა თქმა უნდა, რექტორი იყო და მე ამაზეც რამდენიმე სიტყვას ვთქვი. და ახალ აღთქმაში ეს არის პროფესორი დეკანოს გიორგი გუგუშვილი, ისტორიისა და ფილოლოგიის დოქტორი, რომელიც ამ ახალი აღთქმის პროგრამას ხელმძღვანელობს. ლიტურგიკაში თეოლოგიის დოქტორი, აკადემიის პროფესორები არიან ჩამოთვალე ყველა ამავე დროს არქიდიაკონი დემეტრე დავითაშვილი ხელმძღვანელობს კანონიკურ სამართალში პროგრამის ხელმძღვანელია თეოლოგიის აკადემიური დოქტორი პროფესორი გიორგი ანდრიაძე და აი რაც ამ მიმართულებას ამ დოქტორანტურაში რა ახლავს თან ახლავს ის რომ ძალიან მოკლე ხანში ალბათ 10-15 წელიწადში უკვე ჩვენ გვეყოლება ღვთისმეტყველების დოქტორები, ეს დოქტორები ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში მოღვაწეობენ, რა თქმა უნდა და ეს ძალიან დიდად წაადგება და ხელშეუწყობს იმას, რომ საღვთისმეტყველო მეცნიერების დონე კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. ეს წაადგება არა მხოლოდ ეკლესიას, არამედ ზოგადად ქვეყნის მართალი ბრძანდებით და მე ერთი მინდა ვთქვა, რომ ის წარმატებები, რა არის აკადემიის წარმატება, გარემო მაღალი შეგნების გარემო, რა თქმა უნდა, ეს არის იმ ლოცვა-კურთხევის აღსრულება, რაც არის მაღალი სამეცნიერო დონე და მაღალი სულიერი დონე, ამას განაპირობებს, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი კვალიფიკაციის პროფესორ-მასწავლებლები, რომლებიც არიან სასულიერო აკადემიაში და ჩვენ ამ წუთში არ გვაქვს საშუალება ბევრ მათგანზე ვისაუბროთ. სტუდენტები მუშაობენ უძველეს და უწმინდეს ქართულ ხელნაწერებზე, ამუშავებენ მათ სადიპლომო ნამუშევრებად. გუშინ იყო ერთ-ერთი დაცვა აკადემიაში, ერთ-ერთმა მაგისტრანტმა დაიცვა და აკადემიის ეს წარმატებები არ არის წარმატება მხოლოდ დღევანდელი პროფესორ-მასწავლებლების, რომლებიც დღეს მუშაობენ აკადემიაში, ეს არის წარმატება რა თქმა უნდა, უპირველესად საქართველოს პატრიარქის გარეშე, მისი ავტორიტეტის გარეშე და საერთაშორისო ავტორიტეტის გარეშე ვერ შედგებოდა ის ერთჯერადი სადისერტაციო კომისია, ვერავითარ შემთხვევაში და ჩვენ პირდაპირ გვითხრეს, რომ პატრიარქის ავტორიტეტი განაპირობებდა ამას. ყველაფერი კანონის შესაბამისად განხორციელდა, რა თქმა უნდა, და ვერც სადისერტაციო საბჭოთა აფუძნდებოდა კანონში ცვლილებაც უმნიშვნელოვანესი იყო, რამაც საშუალება მოგვცა დარეგისტრირებული იყო აკადემია იურიდიულ პირად და ბუნებრივია რომ როცა ჩვენ ვფიქრობთ იმაზე რომ რა არის ეს წარმატება, რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი ეს წარმატება განსაკუთრებით სადისერტაციო საბჭოს დაფუძნება. ამაში ჩვენ ვხედავთ უპირველესად ღვთისწყალობას, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შემწეობას, ქართველ წმინდანთა შემწეობას, ეს არის ერთმნიშვნელოვნად და ამას ვამბობ მთელი პასუხისმგებლობით საქართველოს პატრიარქის უწმინდესისა და უნიტარისტის ილია მეორის დამსახურება. არავინ არ შეიძლება თქვას, რომ ილია მეორის დამსახურების გარეშე, მისი ავტორიტეტის გარეშე ეს ყველაფერი შეიძლება და როდესღაც ყოფილიყო, მაგრამ ძალიან ბევრი წლით გადაიწევდა და ამავე დროს ხას უსვამ, რომ ეს არის დამსახურება ყველა რექტორის აკადემიის გახსნის დღიდან ყველა რექტორის, ყველა პროფესორ-მასწავლებლის და სტუდენტების, რომლებიც მოღვაწეობენ აკადემიაში გახსნის დღიდან და მე რა თქმა უნდა არ შემიძლია რომ რექტორების შესახებ არ თქვა რამდენიმე სიტყვა, წლების განმავლობაში სასულიერო აკადემიაში არაერთი პიროვნება მოღვაწეობდა, როგორც რექტორი, როგორც პროფესორ-მასწავლებელი, პირველი რექტორი იყო მეუფე ზოსიმე წილკნელი ეპისკოპოსი შიოშვილი, შემდგომ რუსთველი მიტროპოლიტი მეუფე იოანე გამრეკელი, რექტორი იყო მეუფე აბრაამი, დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტი, რექტორი იყო მეუფე თეოდორე, ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი
და ისეთი ნიშნულობა აქვს სასულიერო აკადემიას, როგორც უმაღლეს საღვთისმეტყველო სკოლას, რომ 2004-2009 წლებში სასულიერო აკადემიაში სამეცნიერო საბჭომ თხოვნით მიმართა საქართველოს პატრიარქს, რომ თავად ყოფილიყო რექტორი და თავად პატრიარქი ბრძანდებოდა სასულიერო აკადემიის რექტორი. ალბათ ყველა ადამიანს კარგად ესმის თუ რას ნიშნავს ეს, რომ პიროვნება ვინც არის წყემსთავარი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის, ამავე დროს ის ითავსებს რექტორის ფუნქციას. საკმაოდ ხშირად სტუმრობდა ხოლმე იგი. რა თქმა უნდა, ეს იყო და პატრიარქი ესაუბრებოდა უსნაძის განწყობის თეორიაზე, ფილოსოფიაზე და ეს იყო ის ცოცხალი ლექციები, რომელიც ამთლიანებდა მთელ არსებობს ერთგვარი სტერეოტიპი სასულიერო სემინარიასთან და აკადემიასთან მიმართებით, რომ თითქოს ვინც აბარებს ან უკვე სწავლობს ამ სასწავლებელში, მაინც და მაინც სასულიერო პირი უნდა გახდეს. არა და შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, რომ ამ სასწავლებელში გოგონებიც სწავლობენ. მოკლედ მინდა კითხოთ, აი რა მიმართულებით ამზადებს კადრებს აკადემიის სემინარია. მართალებ ძანდებით და კარგია რომ ამას მეკითხებით ნამდვილად. თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია არის უმაღლესი საღვთისმეტყველო სასწავლებელი, სადაც რამდენიმე ფაკულტეტი ერთიანდება, რომელშიც რამდენიმე ფაკულტეტი ერთიანდება. ეს აუცილებლად უნდა გამომიჩნოთ, რომ სამსაფეხურიანი სწავლებაა და პირველ საფეხურზე, რაც ბაკალავრიატს გულისხმობს, ბაკალავრის ხარისხანიჭებს, ეს არის სასულიერო სემინარია, რომელიც როგორც თქვენ მიცანეთ, ეს არის საღვთისმსახურო კადრების მომზადება საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, მაგრამ არსებობს ფაკულტეტი, სადაც როგორც თქვენ მიცანეთ, გოგონები სწავლობენ, ეს არის ფსიქოლოგია და რელიგიათმცოდნეობა, ქრისტიანული ხელოვნება და რელიგიათმცოდნეობა, არსებობს ხატწერის ფაკულტეტი და რა თქმა უნდა, არანაირი პროფილი ამ ფაკულტეტებს არ აქვს, რომ მაინდა-მაინც სასულიერო პირი გახდეს. თუნდაც სასულიერო სემინარიაში სწავლობდეს, შეიძლება პიროვნებას უნდადეს, რომ მიიღოს საღვთისმეტყველო განათლება და არ გახდეს სასულიერო პირი, ან შეიძლება ვინმე სურდეს, რომ მიიღოს სასულიერო განათლება და გახდეს ღვთისმსახური. ეს რას ნიშნავს, რომ პროფილი სემინარიის არის ღვთისმსახურთა კადრების მომზადება, რაც შეეხება მაგისტრატურის დონეს, ეს ამზადებს აკადემიაში საღვთისმეტყველო ფაკულტეტი, ამზადებს თეოლოგებს, მეცნიერებს საღვთისმეტყველო დარგში სამუშაოდ, ისევე როგორც დოქტორანტურა. ერთადერთი მიმართულება არის სემინარიის, რომ ღვთისმსახურთა კადრები მოამზადოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, მაგრამ უამრავმა ადამიანმა დაამთავრა სასულიერო სემინარია, შეიძინა საღვთისმეტყველო განათლება, მაგრამ რა თქმა უნდა, ის სამღვდელო პირი არ გამختარა და ბუნებრივია, შეუძლებელია, რომ ვინმეს თავს მოახვია ის, რომ გახდეს სამღვდელო პირი მაინდა-მაინც, რადგან მას სასულიერო სემინარია დაამთავრა. მამა გიორგი, მინდა გარემოზეც კითხოთ. რითი განსხვავდება საღვთისმეტყველო სასწავლებელი ზოგადად საერო სასწავლებლისგან და ამ შემთხვევაში ბუნებრივია მხედველობაში მაქვს სასულიერო აკადემია და სემინარია. შინაგანად წესზე გეკითხებით ამ შემთხვევაში, მამა, ანუ რა არ უნდა გაუკვირდეს სტუდენტს, რომელიც ჩაირიცხება აკადემია სემინარიაში? ძალიან სწორად მეკითხებით, იმიტომ რომ სასულიერო სასწავლებელი არის შექმნილი ეკლესიის წიაღში. ეს უკვე არის სხვა პასუხისმგებლობის ქვეშ შემოდის სტუდენტი. ეს ეკლესიის წიაღია, ეკლესიის წიაღში შექმნილი სასწავლებელია. იმით განსხვავდება საერო სასწავლებლისგან, რომ პროფილი ამ სასწავლებლის არის სხვა. მოძღვრის ლოცვა-კურთხევის გარეშე მაგალითად სასულიერო აკადემიის ან სემინარიის ან რომელიმე ფაკულტეტის სტუდენტი ვერ გახდები, ხომ? აუცილებელია რომ პიროვნება, რომელიც მოდის სასულიერო სასწავლებელში იყოს მართლმადიდებელი ქრისტიანი, ხომ? მართლმადიდებელი იყოს, იმიტომ რომ სხვაგვარად ეს დებულებაში წერია, რომ ეს არ შეიძლება. საღვთისმეტყველო საგნები ისწავლება, მაგალითად, ხო, რაც ჩვეულებრივ საერო უმაღლეს სასწავლებელში ეს არის სწავლება. ესე იგი საღვთისმეტყველო საგნებთან ერთად, რა თქმა უნდა, ისწავლება ის საერო საგნებიც, რაც აუცილებელია და რის გარეშეც არ შეიძლება უმაღლესი განათლება შეიცნო ადამიანმა, მაგრამ მიმართულება არის ის, რომ საეკლესიო აზროვნება არის ყველაზე მეტად გამსასვლელი, ბუნებრივია. მე როცა ვლაპარაკობ ამ უმაღლეს საგანმანათლებლო კერაზე თბილისის სასულიერო აკადემიაზე, ყველასთვის ცხადია, რომ არსებითი მიზანი ამ სასწავლებლის არის მოამზადოს ღვთისმეტყველო მეცნიერები, ღვთისმსახურთა კადრები და რა თქმა უნდა
ფსიქოლოგიის ფაკულტეტს, ფსიქოლოგიის და რელიგიაცოვნეობის, ქრისტიანული ხელოვნების და რელიგიაცოვნეობის ფაკულტეტს, რა თქმა უნდა, ეს მიმართულება აქვს, რომ სწორედ ეკლესიური კუთხით მოახდინოს ეს განვითარება და რა თქმა და ხარისხის მიღება, იმიტომ რომ ყველა სტუდენტს ეწერება მაგალითად, რომ თეოლოგიის ბაკალავრი, თეოლოგიის მაგისტრი, თეოლოგიის ბაკალავრი ქრისტიანულ ხელოვნებაში, თეოლოგიის ბაკალავრი რელიგიაცოვნეობაში და ეს გამსაზღვრელია საეკლესიო ხაზი არის გამსაზღვრელი. და ისე არ გვინდა რომ დავასრულოთ ბუნებრივია ღონისძიებების შესახებ არ გითხოთ, მამა გიორგი, ვიცით რომ რამდენიმე ძალიან საინტერესო შეხვედრა უკვე ჩატარდა, მათ შორის 2 ოქტომბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან შეხვედრა გაიმართა. კიდევ რა არის დაგეგმილი და აი უკვე გავლილ ჩატარებულ ღონისძიებებზე რას გვეტყვით? ძალიან მნიშვნელოვანი პირველი რაც აუცილებლად უნდა თქვა, ეს არის 1 ოქტომბერს იქნა პარაკლისი გადახდილი. პატრიარქის ლოცვა-კურთხევით პარაკლისი გადაიხადა რუსთაველმა მიტროპოლიტმა ივანე გამრეკელმა. ასე დაიწყო აკადემიის გახსნა 1988 წლის 1 ოქტომბერს საქართველოს პატრიარქმა გადაიხადა პარაკლისი სიონის საკათედრო ტაძარში და ასე გაიხსნა თბილისის სასულიერო აკადემია. 2 ოქტომბერს უკვე საქართველოს საპატრიარქოში უშუალოდ პატრიარქთან იყო სხდომა. მე არ შემიძლია რომ ამაზე ორი სიტყვა არ ვთქვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სხდომა იყო, მას წარმომადგენლობითი სხდომას დაესწრო საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი მამუკა ბაღდაძე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ყობახიძე, სხდომას დაესწრო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე, აჭარის ავტონომიური აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტი, უმაღლესი სასწავლებლების რექტორები, დაესწრო ძალიან ბევრი ელჩი, ჩვენი მეგობარი ქვეყნების ელჩები, აკადემიური წრეების წარმომადგენლები და ბუნებრივია რომ ეს იყო უაღრესად წარმომადგენლობითი სხდომა, რაშიც კიდევ ერთხელ გამოვლინდა როგორც ელჩების მხრიდან, ასევე პრემიერ-მინისტრის, პარლამენტის თავმჯდომარის, აფხაზეთისა და აჭარის ხელისუფლების დამოკიდებულება, მე გულისხმობ აი დამოკიდებულება ეკლესიისადმი ძალიან მნიშვნელოვანია. მათი მობრძანება, რა თქმა უნდა, იყო გამომხატველი მათი დამოკიდებულებისა, უპირველესად ეკლესიის მიმართ, პატრიარქის მიმართ, ხომ სასულიერო აკადემიის მიმართ და როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ აკადემიის ამ დიდ წარმატებას ეს მთელი ეკლესიის წარმატება, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს წმინდა სამოციქულო ეკლესიის, მართლმადიდებელი ეკლესიის, თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია და ამ სხდომის ძირითადი მნიშვნელობა რა იყო? კიდევ ერთხელ ნათლად წარმოჩენილიყო პატრიარქის ღვაწლი და კიდევ ერთხელ ნათლად წარმოჩენილიყო უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლის მნიშვნელობა ქართული საღვთისმეტყველო აზრის აღორძინებასა და განვითარებაში. ეს ღონისძიება უკვე შედგა, რა თქმა უნდა, და ამას თავის გამოხმაურება ჰქონდა. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო საპატრიარქოს ტელევიზიას. მე მინდა ჩემი დიდი პატივისცემა გამოხატო საპატრიარქოს ტელევიზიის ხელმძღვანელის, ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის წინამძღვრის დეკანოს მიქაელ ფოფხაძის მიმართ, მე მინდა ქალბატონ ქეთი გაბუნიას გადაუხადო მადლობა, რა თქმა უნდა, დამოკიდებულების გამო რაც არსებობს ყოველთვის ეკლესიის მიმართ, სასულიერო აკადემიის მიმართ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა თქვენ ყველას გადაგიხადოთ მადლობა და იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ტელევიზიაში მუშაობენ და მე არ შემიძლია რომ ყველა სახელით და გვარით მოვიხსენიო, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ჩვენ აკადემიაში და ეკლესიაში გვაქვს ძალიან დიდი მადლიერება და კარგად ვაცნობიერებ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს საქმე, რომელსაც თქვენ აკეთებთ და რაც გასამართ ღონისძიებებთან დაკავშირებით, ფიქრობთ, რომ ოქტომბერში, ნოემბერში, დეკემბერში კიდევ რამდენიმე ღონისძიება გაიმართება, ეს იქნება კონფერენცია, ასევე აკადემიაში გამოდის უნიშნულოვანესი კრებული, ეს არის საღვთისმეტყველო შრომების კრებული, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი სტატიები იწერება და ჩვენ, რა თქმა უნდა, თქვენ ტელევიზიას უპირველესად ექნება საშუალება, როგორც საპატრიარქოში იყო მოწვეული 2 ოქტომბერს, ასევე იყო მოწვეული სიონის საკათედრო ტაძარში პარაკლისის დროს, ტელევიზიას ექნება საშუალება, რომ გაშუქდეს ეს ყველაფერი, რაც რა თქმა უნდა აკადემიაში გაკეთება. კიდევ ერთი მინდა ვთქვა, მინდა საშუალება მაქვს რომ თქვა ეს და დიდი მადლობა ამისთვის, რომ უდიდესი მადლიერება მინდა და გამოვხატო და პატივისცემა აკადემიაში მოღვაწე ყველა რექტორის მიმართ, ყველა პროფესორ-მასწავლებლის მიმართ, ყველა სტუდენტის მიმართ, სასულიერო აკადემიაში პატრიარქის ავტორიტეტით, მისი მოწვევით ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მეცნიერები, ბატონი ზაზა ალექსიძე მუშაობდა აკადემიაში, ბატონი მიშა ქავთარია იყო დაკავშირებული აკადემიასთან, ხო? აკადემიას აქვს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრთან ძალიან მჭიდრო კონტაქტები, ხო? ყველა უმაღლეს სასწავლებელთან და მარიამ ლორდ-კეფაელზე მოღვაწეობდა თბილისის სასულიერო აკადემიაში და მინდა
თამარნოცუბიძე ბატონო და მინდა იმ ადამიანების მიმართაც ასევე რეზო ბარამიძე უკვე პროფესორი რეზო ბარამიძე უკვე აღარ არის ამ წუთის სოფელში ბატონი რევასირაძე ბატონი გიორგი ცინცაძე რომელიც პირველი პროექტორი იყო აკადემიაში როცა გაიხსნა აკადემია ქალბატონი მარიკა ლორთქიფანძის შესახებ უკვე ვთქვი ქალბატონი მერეჭელიძე და ამ აკადემიის წარმატებას დაუბრკოლებელ წინსვლას განაპირობებს რა თქმა უნდა ის რომ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის პროფესორ-მასწავლებლები არიან და ყველანი ერთად ვართ გამთლიანებული ყველა ერთად ვდგავართ საქართველოს პატრიარქის გვერდით და უდიდეს პატრის მივაგებთ მის დამსახურებას და მის ღვაწლს ეკლესიის აღორძინების საქმეში შეტანილს მის მიერ და ჩვენი უდიდესი სურვილია რომ პატრიარქი ჯანმრთელად ძანდებოდეს, მრავალშამიერი სიცოცხლე მიმართოს მას ღმერთმა, რომ დაუბრკოლებელი იყოს საქართველოს ეკლესიის წინსვლა და წარმატება. ეს პატრიარქის ეპოქაა. ეს დამსახურება ძალიან დიდია. მთელი აკადემია აცნობიერებს ამ დამსახურებას და პატრიარქის გვერდით დგას, რა თქმა უნდა, და ყველანი გამთლიანებული ვართ იმით, რომ უპირველესად დავიცვათ უწმინდესი საეკლესიო სწავლება აკადემიის კედლებში. ეს არის ყველაზე დიდი მოთხოვნა. შემდეგ ეს გავრცელდეს. რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი მოთხოვნა რომ უწმინდესი მართლმადიდებლური სწავლება, რომელსაც უბიწოთ იცავს საქართველოს ეკლესია საუკუნეების განმავლობაში იყოს დაცული აკადემიის კედლებში, რა თქმა უნდა, და ამავე დროს იყოს მაღალი სამეცნიერო დონე და ის მშვიდი და თბილი ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული გარემო, რაც საშუალებას აძლევს როგორც პედაგოგს სრულად გამოვლენოს თავისთავი და რაც საშუალებას აძლევს სტუდენტს. თქვენ მკითხეთ, რომ აი რით განსხვავდება აკადემია სხვა სასწავლებლებისგან, აკადემიის მოძღვარი გახლავთ პატრიარქის მოადგილე სვეტიცხოველში, სვეტიცხოვლის წინამძღვარი არის თავად პატრიარქი და მისი მოადგილე არქიმანდრიტი სერაფიმე ჭედია. პატრიარქის მოძღვარია დეკანოსი მამა შალვა კეკელია, მამა იოანე კვანჭიანი, დელი, მამა ნიკოლოზ ხულუხია, მოძღვრები არიან, რომლებიც ამ სულიერ ცხოვრებას წარმართავენ, ხო? რა თქმა უნდა, ამაში ყველა მონაწილეობს, ჩვენი დეკანები, კათედრის გამგეები, ყველა პედაგოგი, იმიტომ რომ ყველა ამით ვართ გამთლიანებული, ხო? ეკლესიის წიაღშია შექმნილი სასწავლებელი, მაგრამ მოძღვრები უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ყურადღებას აქცევენ იმას, როგორი სულიერი გარემოა და რაც ამ სასწავლებელს მოეთხოვება, ეს არის მაღალი სულიერი გარემო, ძალიან თბილი, ძალიან მშვიდი და ქრისტიანულ სიყვარულზე და ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული გარემო, რა თქმა უნდა, და მაღალი სამეცნიერო დონე და უპირველესად აკადემია უნდა იყოს ინტელექტუალური დასაყრდენი, რა თქმა უნდა, და ცენტრი მთელი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის და მთელი ქვეყნისთვის. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გილოცავთ მამა გიორგი იუბილეს. მადლობა იმ დაუღალავი ღვაწლისთვის, რასაც საქართველოს ეკლესიის წინაშე აკეთებთ, მოღვაწეობთ. შევახსენოთ მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმარი იყო თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი, ფილოლოგიისა და თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე. ფრანგმა ფოტოხელოვანმა ორელენ ვილეტმა ქართველი დამთვალიერებლის წინაშე უნიკალური ფოტოგამოფენა წარმოადგინა. მან წარმოადგინა აფხაზეთის ოკუპაციიდან 25 წლის შემდეგ საქართველოს ულამაზეს კუთხეში გადაღებული ფოტოები. იატიგინაშვილმა მოამზადა სიუჟეტი, ერთად ნახოთ. გამარჯობა სოხუ უკვე 25 წელია არ შევხვედრივართ ერთმანეთს. სიზმრებში თუ გაიელვებ ხოლმე და ასე ემოციურად გაიხსნა სოხუმის მოზარდმაყურებელთა თეატრის დასის მიერ ფრანგი ფოტოგრაფის ორელიან ვილეტის გამოფენა საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. როგორ? სოხუმის მოზარდმაყურებელთა თეატრის დასთან ერთად ღონისძიებაში აფხაზეთის სახელმწიფო კაპელა მონაწილეობდა. შენი მთამენა და შენი ფუნიკულია. სიჩუმის რეზოლუცია აფხაზეთი გამოფენა ამ სახელწოდებით ფონდ ევროარტისა და ფორნ არტ-ექოს ორგანიზებით გაიმართა. შენი ეკლესია
შარშან მაისში მე მქონდა ჰოლანდიაში 22 დევნილი მხატვრის ჯგუფური გამოფენა. აფხაზეთიდან დევნილი მხატვრების ჯგუფური გამოფენა და სწორედ იმ გამოფენის დროს, იმ გამოფენის ფარგლებში დამიკავშირდა ფრანგი ტოპფოტოხელოვანი ორელიენ ვილეტი და შემომთავაზა იდეა თუ რამდენად რეალური იქნებოდა გაგვემართა მის მიერ გადაღებული აფხაზეთის ფოტოსერიის გამოფენა თბილისში. მე რა თქმა უნდა დავინტერესდი თავადაც აფხაზეთიდან გახლა ვარ. იმ დღიდან დავიწყეთ ფიქრი თანამშრომლობის შესახებ. დაიგეგმა წლევანდელ წელს, ანუ წელს რახან 25 წელი სრულდება აი ამ ძიმე ტრაგიკული თარიღიდან, ამიტომ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ სიმბოლურად დაგვემთხვია დღევანდელი დღესთვის. პროექტის პარტნიორები აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა, საფრანგეთის საელჩო საქართველოში, ქალაქ თბილისის მერია და საქართველოს ეროვნული მუზეუმია. Un moment extrêmement tragique. 27 სექტემბერი მეტად ტრაგიკული დღეა საქართველოს ისტორიაში. ჩემი აზრით, ჩვენ ყველა ვალდებულნი ვართ გვახსოვდეს ისინი, ვინც ბრძოლის ველზე დაიცნენ და ვინც საფრთხე დაკარგა. დღევანდელ დღეს ჩვენ ვიხილეთ დრამატული თეატრის მსახიობებისა და გუნდის მეტად ემოციური შესრულება, რომელთაც გამოხატეს ის სევდა, რაც აფხაზეთის დატოვების გამო ქართველებს გულში გაქვთ. სიმბოლურია, რომ ეს გამოფენა ოკუპაციის დარბაზშია. დიდი მადლობა ქალბატონ დალის ესეთი განსაკუთრებული გამოფენის ორგანიზაციისთვის და ვისურვებდი, რომ ძალიან მალე ოკუპაციის მაგრია ჩვენ ხვარა სიტყვა გაერთიანება და ერთიანობა. სოხუმის დაცემიდან ზუსტად 25 წლის შემდეგ ამავე დღეს გახსნილ ფოტოექსპოზიციას მოწვეულ სტუმრებთან ერთად ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ეს ექსპოზიცია, რომელიც ასახავს შენობებს, უსულო საგნებს ადამიანების გარეშე, ძალიან კარგად მეტყველებს იმაზე სიმბოლურად თუ რა სიტუაცია არის დღეს მავთუხლარდებით იზოლირებულ ტერიტორიებზე. ფაქტობრივად მოსახლეობისგან დაცლილ ტერიტორიებზე, სადაც შეწყვეტილია, გაჩერებულია დრო ერთგვარად და ზუსტად აქედან გამომდინარე ეს ექსპოზიცია კიდევ ერთხელ არის დამაფიქრებელი, აუცილებელია ნაბიჯები უკვე განვითარებისკენ, აღმშენებლობისკენ გადაიდგას და ამის ერთადერთი გზა არის შერიგება, ჩვენი ხალხის ურთიერთობის აღდგენა, ერთმანეთთან დაბრუნება, ასე ვიტყოდი. რადგან მე დარწმუნებული ვარ, ეს ხელოვნური ბარიკადები, რომელიც დღეს არსებობს, აუცილებლად დაიშლება კაცობრიობის ისტორიაში არაერთხელ მომხდარა. ოკუპირებულ აფხაზეთში უნიკალური ფოტოები ფრანგმა ფოტოხელოვანმა ორელიენ ვილეტმა 2016 წელს გადაიღო. მისი ფოტოსესიისთვის ერთგვარ შთაგონებად იქცა აფხაზეთის ტერიტორიაზე მიტოვებული და დაანგრეული სანატორიუმები, სასტუმროები, სახლები თუ ეზოები, რომლებიც 90-იან წლებში წარმოქმნილი შეიარაღებული კონფლიქტის შემდეგ ამგვარი სახით გამოიყურება. აფხაზეთი ძალიან ლამაზია, გამორჩეულია თავისი ლანდშაფტებითა და შავი ზღვის სანაპიროთ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მეჩვენებინა თვითონ ადგილები და შენობები, მათი არქიტექტურა, რომელიც როგორც ხედავთ, ფოტოებიდან ამჟამად აი ამგვარად გამოიყურება. ჩემი ფოტოგრაფიული მიმართულებიდან გამომდინარე, გადაღებისას ხშირად მიწევდა, თუ ამ ადგილებში ვინმე ადამიანი, ან ადამიანთა ჯგუფი იყო, დავლოდებოდი მათ წასვლას და მხოლოდ შემდეგ გადამეღო კადრები. აქ აფხაზეთის სხვადასხვა ადგილებია გადაღებული, თუმცა უმთავრესად ამ ფოტოებზე სოხუმი და გაგრაა წარმოდგენილი. გამოფენა სიჩუმის რეზოლუცია აფხაზეთი დამთვალიერებელს საქართველოს ეროვნულ მუზეუმში 7 ოქტომბრამდე ელოდება. ჩვენ სოხუმში გემით დავბრუნდებით. იქნება დილა, ან შუადღე, ხენათელი, საუღრუბლო, ზღვაულურჯესი, წყნარი მოალებზე. ემის თეთრი ფერი, ციურნათელივით აირეკლება ზღვის ზედაპირს. ბიბლიოთეკის ASBN-ის განყოფილება კუნძულ მალტაზე საერთაშორისო კონფერენციაზე იმყოფებოდა, რომელშიც ბუნებრივია მონაწილეობა მიიღეს. თუ რა იყო მნიშვნელოვანი და რით იყო ეს ვიზიტი გამორჩეული, ამის შესახებ სტუმრებთან ერთად ვისაუბროთ. ქალბატონი ნინო სიმონიშვილი შემოგვიერთდა, რომელიც გახლავთ ეროვნული ბიბლიოთეკის ASBN-ის განყოფილების უფროსი და ქალბატონი მაია გომართელი, ამავე განყოფილების მთავარი სპეციალისტი. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა. პირველ რიგში
უნდა გკითხოთ, რადგან მეც ნამყოფი ვარ კუნძულ მალტაზე, არ შემიძლია არ გკითხოთ, როგორი შთაბეჭდილება დატოვა ამ მართლაც საოცარმა კუნძულმა თქვენზე და შემდეგ ვისაუბროთ უკვე კონფერენციაზე. მე ვფიქრობ, მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება თქვენი შთაბეჭდილება და ემოციები. მართლაც ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვიმყოფებით და მართლაც საოცარი იყო იქ ჩვენი მოგზაურობა. ჩვენ ვიმყოფებოდით ქალაქ სლიემაში და ის ვინც იყო ჩვენი მასპინძელი, წიგნის ეროვნული ცენტრი, საკონსულო, მოაწყო ექსკურსია ქალაქ ვალეტაში და ჩვენ დავათვალიერეთ ეროვნული ბიბლიოთეკა, ვიყავით იქ თეატრში ვალეტასი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ნახეთ კარავაჯო, რომელიც ძალიან გვიდოდა გვენახა, მაგრამ დაიკეტა 6 საათზე და უბრალოდ ჩვენ ვეღარ მოვასწარეთ და ვერ ჩავედით თამაში და სხვა დროს ნახავთ დარწმუნებული. ვინდოდა დარჩენა სხვათა შორის შემოგთავაზეს თვითონ ISBN-ის საერთაშორისო სააგენტოს გენერალური დირექტორის მოადგილე დარჩით რომ ერთად წავიდეთ ვალდეთ, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ვეღარ ვეტევოდით დროში და უნდა აუცილებლად წამოსულიყავით. განსაკუთრებულად ალბათ უხდება ასეთი შინაარსის კონფერენციებს, ხო? რა თქმა უნდა. არათუ ქალაქი, მთელი კუნძული და ქვეყანა, რომელიც არ აღემატება, როგორც ვიცით, თბილისის სიდიდეს, არის რაღაცა ერთგვარი დეკორაციასავით. საოცარი გარემოა მსგავსი შეხვედრებისთვის და გადავიდეთ ახლა მთავარ თემაზე, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს კონფერენცია. და რას ეძღვნებოდა საინტერესო, ანუ რას წარმოადგენდა ეს კონფერენცია? ეს ყოველწლიურად ტარდება ეს შეხვედრა და 20 წლის განმავლობაში საქართველოს წარმომადგენლები ჩვენ პირველად დავესწარით ამ შეხვედრას და პანელ დისკუსიის თემაში მოხდა ამ კონფერენციის ჩატარება. რა თქმა უნდა, პირველად გამოვიდნენ საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელობა, იმათ თავიანთი ანგარიში წარმოადგინეს და რა თქმა უნდა, ჩვენ იმ პრეკონფერენციაში მივიღეთ მონაწილეობა და ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი ანგარიში და მე მინდა გითხრათ, რომ იყო რამდენიმე ქვეყანა, ვისთანაც ჰქონდათ შენიშვნა ამ ანგარიშებთან დაკავშირებით და საქართველოს მაგალითი იყო. არა, არ მოხდით და მაგალითი იყო, რომ აჩვენეს, რომ როგორ ანგარიშს აგზავნის საქართველოს ISBN-ის განყოფილებას. და სწორედ აი განყოფილებაზე მინდა გკითხოთ, ცოტა ვრცელი სათაური აქვს ISBN-ის, ISSN-ის და ISMN-ის განყოფილება. რომ განუვარტოთ ქალბატონო მაია ჩვენს მაყურებელს, რას წარმოადგენს თავად განყოფილება? განყოფილება არის წარმომადგენლობა საქართველოში ერთადერთი, რომელიც გასცემს წიგნის საერთაშორისო სტანდარტული ნომრებს, ასევე ეს არის ISBN-ი, მუსიკალურ ნომრებს ნოტებზე, ეს არის ISMN-ი და ISSN-ი ეს არის საერთაშორისო სტანდარტული ნომერი პერიოდული გამოცემების და სერიული გამოცემების, გაზეთები, ჟურნალები და ასე შემდეგ. და რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენი მონაწილეობა აი ამ კონფერენციაში? საინტერესოა, მithumetes პირველად მიიღეთ მონაწილეობა. პირველად მიიღეთ მონაწილეობა, აუცილებელი იყო ჩვენი იქ ჩასვლა, იმიტომ რომ ჯერ ესეთი არ ვიცნობდით, ესე არ შეხვედრივათ არასოდეს ჩვენ ხელმძღვანელობას და ძალიან ბევრი საკითხი იყო განსახილველი, ესე ჩვენი ანგარიში ჰქონდა წარსადგენი, ვისაუბრეთ ჩვენ ანგარიშზე და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმითი, რომ გავიცანით ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენელი და გავიცანით მათ მუშაობას, მათ ანგარიშები წარადგინეს ასევე თვითონ კონფერენციაზე და ისაუბრეს თუ როგორ ხდება ეს ISBN-ის მინიჭება, ISMN-ის მინიჭება. ეხლა იყო ორი სტანდარტული ნომრის კონფერენცია, ISBN-ის და ISMN-ის. ISSN-ის ჩატარდა მანამდე, რომელიც იყო ამერიკაში. აი რა შემთხვევაში ენიჭებათ, თქვათ? შესაბამისი ხო. მე აღარ ჩამოვთვლი, გამიჭირდება ISBN-ი, ISSN. კი ბატონო, ჩვენთან ბიბლიოთეკა, ჩვენ ცენტრში გაწევრიანებულია 164 გამომცემლობა ჩვენთან. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულებები დადებული მათთან და ისინი მათზე გაიცემა ბლოკები ISBN-ების 10, 20, 100, 1000 არის გამოცემლობები. რა შედის ამ ბლოკში? ISBN-ების ნომრები, რომლებიც უნდა მიენიჭოს წიგნს. აი ხა წიგნზე ვისაუბროთ. თითოეულ წიგნზე, აი გამოცემულ წიგნზე ISBN-ი ინდივიდუალურად ენიჭება, ეს არის ერთადერთი და მისი ამ წიგნის მაიდენტიფიცირებელი ნომერი, რომელშიც თითოეულ ციფრს აქვს თავისი დატვირთვა.
საქართველოს თავისი ციფრები აქვს, რომელიც გამოხატავს თვითონ წიგნის და გამომცემლობის ციფრებიც არის და ბოლო არის საკონტროლო ნომერი. ანუ პირველ რიგში ეს არის საძიებოდ ძალიან გაადვილებული ფორმა, რომელშიც ხდება მოძიება წიგნების და რაც მთავარია სავაჭრო ქსელში შესატანი და მერე რეალიზაციისათვის. აი ვალდებულებები თუ არსებობს თქვათ და რაღაცა გარკვეული კრიტერიუმები, რასაც უნდა აკმაყოფილებდნენ აი ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებული ამა თუ იმ ქვეყნის წარმომადგენლები. და რა დაისახა თქვათ სამომავლო გეგმად. კი ბატონო, და ზოგადად ეს ასეთი ტიპის კონფერენციები სამომავლო გეგმებს ახავს ხოლმე, რაც ურთიერთობები ყალიბდება და ასე შემდეგ. ამ ხრივ თუ იყო მნიშვნელოვანი. ჩვენ კრიტერიუმები ის არის, რომ აუცილებლად როდესაც გამომცემლობა ჩვენთან მოდის და იღებს ISBN-ის ნომრებს, აუცილებლად ჩვენ ვთხოვთ ესეთ საბუთებს, რომ აუცილებლად უნდა წარმოადგინოს საბუთი იმის შესახებ, რომ ის არის ნამდვილად გამომცემლობა და აწარმოებს საგამომცემლო საქმიანობას, იმიტომ რომ ჩვენ პოლიგრაფიულ საწარმოებს არ ვანიჭებთ ISBN-ებს და როდესაც ამ საბუთებს წარმოადგენს და შეავსებს სპეციალური ანკეტა და ხელშეკრულება, იმის საფუძველზე ჩვენ გამომცემლებებზე გავცემთ ნომრებს, მაგრამ ჩვენ ყავს კიდე და სხვათა შორის ბევრ ქვეყანას არ აქვს ინდივიდუალურ ISBN-ებსაც გავცემთ ავტორ გამომცემაზე და სხვათა შორის ბევრ ქვეყანას ეს ნომრები არ აქვს. საქართველოს ამ ხრივაც რა თქმა უნდა წინავა და სხვათა შორის აი დირექტორთა საბჭოს წარმომადგენელი იტალიელი, რომელიც ბრძანდებოდა იქ ხელმძღვანელი, ძალიან გაუკვირდა, რომ თქვენ ამდენი ავტორ გამომცემელი როგორ ყავთ, არის პატარა ქვეყანა, მაგრამ ქვეყანაში პატარა ქვეყანაზე გაუკვირდა. 13,000-ზე მეტი ნომერი გვაქვს გაცემული ავტორ გამომცემელზე. ეს ძალიან ბევრია ნამდვილად. ძალიან ბევრია, ხო, იმიტომ რომ ესეთი შეკითხვაც კი დავიდეს, კი, მაგრამ 13,000 რამდენი გამოცემაა წელიწადში, კი, მაგრამ საქართველოში რამდენი წიგნი გამოდისო. ესეც კი გაუკვირდათ, რომ დაგუსეს ამასთან დაკავშირების შეკითხვა, მაგრამ იმ ავტორ გამომცემელს, რომელიც მოდის და იღებს ISBN-ის, აუცილებლად უნდა წარმოადგინოს მაკეტი წიგნის, რას გამოსცემს და სად ბეჭდავს. ეს არის მოთხოვნა უკვე ავტორ გამომცემელზე. რო წარმოადგენს მონაცემები პოლიგრაფიული საწარმოებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. გისურვებთ წარმატებას მომავალშიც და შევახსენებთ ჩვენს მაყურებლებს, რომ საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის ISBN-ის, ISSN-ის და ISMN-ის განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო სიმონიშვილი და მთავარი სპეციალისტი მაია გომართელი საუბრობდნენ სტუდიაში. ძალიან საინტერესო თემაზე საუბრით ვაგრძელებთ გადაცემას. ნამდვილად სამოქალაქო განათლების მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ და უფრო კონკრეტულად სამოქალაქო განათლების ერთ-ერთ პროგრამაზე მომავლის თაობა. შემოგვერთდნენ სტუმრები, ჩვენი სტუმრები არიან რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის მენეჯერი ქალბატონი თამარ ფრუიძე და 70-ე საჯარო სკოლის მოსწავლე ანიც კიფურიშვილი. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. თამარ, თქვენგან დავიწყებთ. ზოგადად სამოქალაქო განათლების სწავლების მნიშვნელობაზე რომ გითხრათ, რამდენიმე სიტყვა, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს? მაინც ახალი ხილია ჩვენთვის შეიძლება ითქვას. ჩვენი რეალობისთვის. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მშვიდობიან წარმატებულ დღეს ვუსურვებთ და თქვენ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ინტერესდებით ასეთი მნიშვნელოვანი თემებით და ყოველთვის გვაშუქებთ და გვეპატიჟებით და ეს იგი მე წარმოვადგენ ორგანიზაცია PH Internationals, რომელიც ამ მიმართულებით სამოქალაქო განათლების სწავლების ხარისხის ამაღლების კუთხით უკვე მერვე წელია მუშაობს ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით და რა თქმა უნდა ეს პროგრამა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით ხორციელდება. ეს საგანი თვითონ სამოქალაქო განათლება 10 წელია არის შესული სავალდებულო სასწავლო საგნების ნუსხაში და მე-9 კლასში ისწავლება. სამწუხაროდ ჩვენი თაობას, ასე ვთქვათ, არ ქონდა საშუალება, რომ ეს სწავლა ეს საგანი და მე ვფიქრობ, გარკვეულწილად ეს დანაკლისიც არის. ნუ თავად საგანი
ასწავლის და ზრდის მოსწავლეთა ახალგაზრდების მონაწილეობას სამოქალაქო პროცესებში, რაც დამრწმუნებით ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, ამზადებს მათ მომავალი ცხოვრებისთვის და ამზადებს იმისთვის, რომ ისინი მომავალში ღირსეული და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების წევრები გახდნენ. ნუ ეს ხდება სხვადასხვა საშუალებებით იმით, რომ მოსწავლეებს საგნის მეშვეობით მიეწოდებათ ინფორმაცია მათი უფლებების, მოვალეობების, პასუხისმგებლობების და ვალდებულებების წინაშე მათი ქვეყნის, მათი სკოლის, მათი ოჯახის ფარგლებში, ასე ვთქვათ. ეს მნიშვნელოვანია, რომ მიეწოდებათ ინფორმაცია არა მხოლოდ უფლებების, არამედ მოვალეობების შესახებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ამ ყველაფერში. მოსწავლეები ეხმაურებიან და მუშაობენ ისეთ აქტუალურ საკითხებზე, რომელიც აი ჩვენს ყოველდღიურობაში ძალიან ჩანს. აი რა ფორმით ვთქვათ, დისკუსიის სახით წერენ თემები, სამოქალაქო განათლების თემები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მრავალფეროვანი. ეს ეხება მაგალითად გარემოს დაცვის საკითხებს, ეს ეხება საგზაო უსაფრთხოებებს, იგივე უფლებების და მოვალეობების გაცნობას, ჩასაღი ცხოვრების, ძალადობას, რა თქმა უნდა, თანატოლთა შორის ოჯახში ძალადობას და ასე შემდეგ, ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას. ანუ აი ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, მაგალითად ერთი მაგალითი კონკრეტულად გარემოს დაცვის საკითხებზე, ხო? ბავშვი, რომელიც სწავლობს, რომ გაივლის ქუჩაში, არ უნდა დაანაგვიანოს, ან ნაგავი უნდა ჩააგდოს ურნაში. თუ ეს არ ხდება და მოსახლეობა ამას არ იცავს, გააკეთებს პროექტს, რომლის ფარგლებშიც ნაგვის ურნაზე გააკეთებს წარწერას, რომ ნაგავი უნდა ჩაიყაროს, აქ გთხოვთ არ დააბინძუროთ. ეცდება, რომ ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობით გააკეთოს ბანერი, გამაფრთხილებელი ბანერი მოსახლეობისთვის, რომ ეს ტერიტორია დავასუფთავეთ ჩვენ მოსწავლეებმა და გთხოვთ მომავალში არ ხდებოდეს ამის შემდგომი დაბინძურება. მერწმუნეთ, რომ ამასაკიდან, სასკოლო ასაკიდან თუ ისინი ასეთ აქტივობებში მიიღებენ მონაწილეობას, ნამდვილად ღირსეულ მოქალაქეებად ჩამოყალიბდებიან. არის კიდევ ძალიან ბევრი სხვა თემა, რომელზეც მინდა ანას ვკითხოთ, საინტერესოა, რადგან თავად არის, ასე ვთქვათ, ამ პროექტში ერთგვარად ჩართული. აი, რას გაძლევთ ეს ანა საინტერესოა, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის სამოქალაქო განათლების მიღება. ეხლა მე რო ვფიქრობდი, რაც ქალბატონი თამარი საუბრობდა, მართლაც არ იქნებოდა ცუდი, რომ ჩვენ რაღაცებს ცხოვრებაში შემოგვესწავლა, თუმცა ვინმეს რომ აი ესე მიზან მიმართულად ესწავლებინა ჩვენთვის, ალბათ დღეს სრულიად სხვა საზოგადოება გვექნებოდა და სხვა რეალობაში ვიცხოვრებდით. ამიტომაც ვამბობთ ხოლმე ალბათ, რომ გვაქვს უფრო მეტად მომავალი თაობის იმედი და აი თქვენ ხართ ერთ-ერთი წარმომადგენელი, საინტერესოა როგორ შეაფასებთ აი ამ პროგრამას. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მინდა აღნიშნო, რომ პროექტი მომავლის თაობა საკმაოდ გვინვითარებს ბევრ უნარჩვევებს. პირველ რიგში ვსწავლობთ ადამიანთან ურთიერთობას. ძალიან მარტივით დავიწყოთ, თუნდაც შეხვედრები მწერლებთან, ტრენინგები, რომელსაც ჩვენ გავდივართ. ეს ყველაფერი თუნდაც ლაპარაკის უნარს ანვითარებს ადამიანთან ურთიერთობას, ცოდნას აღრმავებს, როგორც პიროვნულად გზრდის, ასევე სხვადასხვა საქმეში უფრო გამოცდილს ხდის და კრიტიკულ უნარს თუ კი, საკუთარი თავის კრიტიკას სწავლობ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასწორებ მინუსებს, რომელსაც საკუთარ თავში ხედავ და ამ პროექტების განვითარების შემდეგ საკუთარ თავს ხედავ სულ სხვანაირს. აი უფრო მეტად ფიქრობ, რომ აი შეუძლებელი ინიციატივა არ არსებობს. ფაქტიურად, იმიტომ რომ რაც მქონდა მიზნად რომ უნდა გამეკეთებინა, მე ყველაფერი გავაკეთე, კი. და ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ამ ყველაფრისთვის მომავლის თაობას პროექტს და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ დასახული მიზანი, რომელიც მქონდა, შევასრულე. ანუ ვსწავლობ მიზნის დასახვას. ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი თუ გახსენდება, რაც თანატოლებთან ერთად განახორციელე. ჩვენი მიზანი იყო, რომ წავსულიყავით ბავშვთა სახლში და ერთ დილითაც გავიღვიძეთ და გადავწყვიტეთ, რომ დაგვერეკა ბავშვთა სახლში და დავეკეთ სოს ბავშვთა სოფელში, სადაც დიდი სიხარულით გვითხრეს, რომ შეგიძლიათ მობრძანდეთო და ჩვენც არ დავიშურეთ ჩვენი ძალები, დაუკავშირდით, მაშინვე მოხდა ვითანამშრომლებთ სხვადასხვა სათამაშოების მაღაზიასთან, მოვაგროვეთ ნივთები, შევიკრიბეთ, ბავშვებთან წავედით, სხვადასხვა შემეცნებითი სათამაშოები წავუღეთ, გავერთეთ, ერთად ანუ ვითამაშეთ, ასე რომ ვთქვათ და ყავდა ანიმატორები, რომელთან ერთადაც ჩავერთეთ სხვადასხვა შემეცნებით აქტივობებში და ძალიან
კარგი დრო გავატარე, ასე რომ ვთქვა. ესეთი მომავალი თავის იმეთი ნამდვილად გაგვაქვს. ალავაზი გოგო და თაჭკუიანი. რას საკვირველია. რას კითხოთ, ხო? კითხოთ სამომავლო გეგმების შესახებ, ვინაიდან ბევრი დრო აღარ ერთი მინდა უბრალოდ ანის ნათქვამს დავამატო, რომ აი ჩვენი პროგრამა სწორედ ამ კუთხით უწყობს ხელს მოსწავლეებს და პედაგოგებს, ანუ რაც თქვენ ახლა მოისმინეთ, ალბათ დამეთანხმებით, რომ ამის ისწავლება მხოლოდ თეორიულად, ანუ საგაკვეთილო პროცესის დროს შეუძლებელია, თუ მოსწავლეებმა არ განახორციელეს პროექტები. სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს პროგრამა მომავლის თაობა და მას აწვდით იმ შესაბამის რესურსს, რომ იცოდნა, რასაც ისინი გაკვეთილზე მიიღებენ, შემდგომ პრაქტიკაში განახორციელონ აი ისეთი სახის პროექტებზე, რაზეც ანის საუბრობს. ნუ რაც შეეხება ახლა ჩვენ გეგმებს, ჩვენ საკმაოდ დიდი გზა გამოვიარეთ, უკვე 10 წლის განმავლობაში მუშაობთ ამ მიმართულებით, იყო რაღაც პრობლემები, იყო ნაკლები ინტერესი საგნის მიმართ, მაგრამ გამომდინარე იქიდან, აი როგორც ანიმ აღნიშნა, რომ აი ის ასე ვთქვათ რწმენა, რომ რაღაც პროექტს გააკეთებ, მე ეს გამომივა ძალიან მოქმედებს და ძალიან დიდი თვითდაჯერება და დაჯერება. ანუ მას შემდეგ უკვე იყო სკეპტიკური განწყობა ვთქვათ ამ პროექტების, რა შეიძლება მოსწავლემ გააკეთოს, ხო, სიტყვაზე ვთქვათ, მაგრამ მას შემდეგ რაც ასეთი სახის პროექტები მოსწავლეთა ინიციატივით უკვე ჩაეშვა, მიმდინარეობს და ისინი მართლა ძალიან მნიშვნელოვან და სასარგებლო საქმეს აკეთებენ, ამის მერე დამოკიდებულება ძალიან შეიცვალა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამ სფეროში დავშებით და ამ მიმართულებით გავაგრძელებთ მუშაობა. გისურვებთ, რომ დარჩეთ ამ სფეროში, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია თქვენი ყოფნა. დიდი მადლობა ან წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს მეგობრებს. მადლობას გადაგიხდით კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრაზე. შევახსენებთ მაყურებელს, გადაცემის სტუმრები იყვნენ რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის მენეჯერი თამარ ფრუიძე და 71-ე საჯარო სკოლის მოსწავლე ანიც კიფურიშვილი. საუბრობდით სამოქო განათლების მნიშვნელობაზე. ახლა ცოტა განვიტვირთოთ სასიამოვნო მუსიკალურ ნომერს შემოგთავაზებთ მსოფლიოში აღიარებული ვირტუოზი გიტარისტი თემურ ყვითელაშვილი შესრულებით ვნახოთ და შემდეგ უკვე ბატონ თემურთან ერთად დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ.
აი მოვისმინეთ ჩვენი პატრიარქის მიერ შექმნილი არაჩვეულებრივი საგალობელი ave Maria თემურ ყვითელაშვილის ვირტუოზული შესრულებით და მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსი დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. დილამშვიდობისა ბატონ თემურ. დილამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მინდა მაყურებელს უთხრა რომ დღეს საღამოს მცხეთაში კულტურის ცენტრში სვეტი ბატონი თემურ ყვითელაშვილის სოლო კონცერტი გაიმართება. ვიცი ხელმძღვანელისგან კულტურის ცენტრის რომ ძალიან დიდი მოლოდინი არის ამასთან დაკავშირებით მცხეთაში. ეს მათთვის რა თქმა უნდა დიდი ბედნიერება არის და საინტერესოა თქვენ რა მოლოდინი გაქვთ და როგორ ემზადებით. მე არ ვიცი ალბათ ამ კონცერტით ცხოვრობ უკვე ამდენი ხანია უკვე. პირველში უღრესი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოწვევისთვის. განსაკუთრებულად მიხარია აქ მოსვლა თქვენთან შეხვედრა ყველა თანამშრომელთან, იმიტომ რომ შესანიშნავი კოლექტივი ყავთ და საერთოდ მთლიანად ტელეკომპანია თავისი პოზიციით და თავისი ასე ვთქვათ რეპერტუარით თუ თავისი მასალებით რაც კი გადის ეთერში. რაც შეეხება კონცერტს, რა თქმა უნდა, ჩემთვის ყველა კონცერტი განსაკუთრებული არაერთხელ მithქვავს თქვენთან ეთერში და ყოველთვის ამას ვიძახი და უნდა გითხრათ რომ როდესაც იყო მოლაპარაკება ამ კონცერტთან დაკავშირებით ბატონ გიორგის მეშვეობით ჩვენ ჩავედით გიორგი ხელმძღვანელობს მცხეთის ამას ვიტყვი აუცილებლად და ის მინდა ვთქვა რომ როდესაც დავათვალიერე ეს ცენტრი ძალიან მომეწონა იმიტომ რომ ძალიან კარგად ტექნიკურად აღჭურვილი ძალიან ასე ვთქვათ კარგი განათებით თანამედროვე მიუხედავად მაქვს მცხეთის კულტურის ცენტრი სვეტი რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი გიორგი მერებაშვილი რომელსაც უძეს პატივისცემ იმიტომ რომ შესანიშნავი პიროვნება და საერთოდ კოლექტივი რომელიც დამხვდა ძალიან კარგად სხვათა ეს უკვე კარგი დასაწყისი იყო ეს შემიძლია ვთქვა და ძალიან ესეთი დადებითი ემოციებით წამოვიდი და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხალხს ვსვამ როდესაც მეკითხებიან სხვა რაღაც თემებზე არაფერი არ არსებობს როდესაც კონცერტია იმ დღეს არის მხოლოდ კონცერტი და დამთავრდა ამით ყველაფერი ამიტომ ამდენი დღეა უკვე ამ კონცერტის მოლოდინში ვარ რა თქმა უნდა ხონდა სხვა გამოსვლებიც მაგრამ ყველა კონცერტი არის განსაკუთრებული და რეპერტუარს რაც შეეხება რას წარადგენთ დღეს? რა თქმა უნდა, იცით რა არის, მე ლექციების არ იყოს საერთოდ ყველაფერს სჭირდება მიდგომა ინდივიდუალური. მე სხვათა შორის ამ კონცერტსაც რა თქმა უნდა განსაკუთრებულად ვდგები როგორც ყველა კონცერტს და რეპერტუარიც რა თქმა უნდა განსხვავდება, იმიტომ რომ უნდა შევასრულო ეს კომპოზიციები, რომელიც უნდა დაუკრა მცხეთაში აუცილებლად ამაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. რა თქმა უნდა, კონცერტი ჩემი კონცერტია და რა თქმა უნდა ყველაფერი ჩემმა გამომდინარეობასაც უნდა გავაკეთო, მაგრამ არის რამდენიმე ნაწარმოები, რომელიც უნდა შესრულდეს აი კონკრეტულად იმ ქალაქისთვის, სადაც ჩავდივარ, იმიტომ რომ ამას ვანიჭებ, მაქვს ჩემი მიდგომა ამასთან დაკავშირებით. ამ ქალაქისადმი, რა თქმა უნდა, აუცილებლად თავისთავად ცხადია, რა თქმა უნდა, კი. ბატონ თემურ, აი მე აუცილებლად მინდა ეს თქვა პირდაპირ ეთერში, ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ხშირი კონტაქტი გვაქვს და მეცხოველო ბუნებრივია თქვენ ცხელავთ, თუმცა მე გამაოცა კიდევ ერთხელ, აი როდესაც გუშინ დაგირეკეთ და გთხოვეთ რომ ითხოვთ ინტერვიუს ერთ-ერთი ტელეარხი, მე ეს არ გამკვირვებია გულწრფელად გეტყვით, თუმცა მაინც კიდევ ერთხელ დამაფიქრა აი ამ მიდგომაზე, პროფესიონალიზმზე თქვენი მხრიდან, რომ თქვენ მითხარით რომ მე ახლა რეპეტიციობ და მე დღეს ვერ მივცემ ინტერვიუს, ხვალ კი ბატონო. არ იქნებოდა არანაირი. აი გამაოცა ამან, ასევე ვეტყვი მაყურებელს იმას, რომ კონცერტი არის საღამოს 7 საათზე, თუმცა ჩვენ ერთად გავიმგზავრებით მცხეთაში და თქვენ 12 საათზე იწყებთ რეპეტიციას. რომ ყოფილიყო საშუალება უფრო წამოვიდოთ. აი შეიძლება ვიღაცაში გააჩინოს ეს შეკითხვა, რომ ადამიანი ვირტუოზი მართლაც მსოფლიოში აღიარებული, რომელსაც სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში წამყვან დარბაზებში გაუმართავს კონცერტები და დაუკრავს არაერთ ცნობილ შემსრულებელთან იფიქრებს რომ აი რა საჭიროა ამდენი რეპეტიცია აი თქვენი მიდგომა მაინტერესებს რა არის ეს აი განსაკუთრებული დამოკიდებულება რომ თქვენთვის გიტარა რაღაცა მე მგონია რომ ორგანული ნაწილია ეს არის ჩემი ცხოვრება არასოდეს ამ თემაზე არ მისაუბრია იცით როგორც სამსახური ან რაღაც სამუშაოს რო ეძახიან არც მომწონდა ამ სფეროში საერთოდ ეძახიან რომ ჩვენ ხვალ მუშაობთ იქ მაგრამ არ მომწონდა ეს გამოთქვა საერთოდ მაღაზიანები და ყოველთვის და იცით რა უბრალოდ ყველა დარბაზი მოითხოვს თავისებურ მიდგომას, უნდა ესეც ვთქვათ, იმიტომ რომ აკუსტიკა სხვადასხვანაირია. აბსოლუტურად, უნდა ეს ყველაფერი უნდა გაითავისოს, უნდა გახდეს შენი. ამის საჭიროა ის დრო სწორად, იმიტომ რომ ძალიან რთულია, იმიტომ ასეთ რთული პროგრამის დაკვრა და არ შეიძლება ყველაფერი მოსვლა თქვენ გუშინ ინტერვიუზე რაც უნდა ეთხოვათ გუშინ ვისაც უნდა ეთხოვა მე არაფერს არ გავაკეთებდი არ არსებობს იმიტომ რომ არის რაღაც პრინციპი არის რაღაც მიდგომა რომელიც ერთგული უნდა იყოს ადამიანის საერთოდ ჯერ როგორც ცხოვრების და შემდეგ როგორც ხელოვანი ხო
და აქედან გამომდინარე, როგორც წინა ინტერვიუში თქვით თქვენთან, რომ არის მე ვიცი კატეგორია ადამიანის, რომლებიც ცდილობენ მოასწრებენ ყველა კონცერტს, ან ყველა ფულს იშოვიან, რაც მოჭრილა. ეს გამორიცხულია, ხო? მე ვთვლი რომ უნდა ადამიანმა გააკეთო ის, რაც შენი გასაკეთებელი არის და ერთი გააკეთო, მაგრამ კარგად და არა ის რომ მოედო ყველაფერს. მე არავის არ გულისხმობ, მე ჩემ თავს ვეუბნები რომ არავის ჭკუის მასწავლებელი არ მინდა ვიყო და სოპირევს გავაკეთო, მაგრამ ვთვლი რომ ადამიანს უნდა კონდეს თავისი გზა და თუ ადამიანები თავის ადგილზე იქნებიან, ქვეყანას კარგად იქნება. ამას მოაქვს კიდევ სხვა შედეგი, ხო, ასეთ მიდგომას და დღეს ჩვენ ამ შედეგს ყველა ერთად ნახავთ, მართლაც განსაკუთრებული მოვლენა არსებობს ქალაქში, სადაც მოუთმოთ ველი რას ნახავთ, აი დასასრულისკენ რომ მკითხოთ, რას მოისმენს, უკვე აღნიშნეთ, რომ ეს იქნება განსაკუთრებულად შერჩეული რეპერტუარი, ასევე თქვით რომ ეს იქნება რთულად შესასრულებელი რეპერტუარი, აი გარდა ამ ყველაფრისა კიდევ მე ვიცი რომ სიურპრიზებსაც პირდებით. სიახლე თავისთავად ცხადია, ხა სიახლის გარეშე არ შეიძლება, მაგრამ არ შეასრულო ისიც რაც ხალხს უყვარს და ისაც მოდის. ამის გაკეთება არ შეიძლება, მაგრამ ნუ აი ერთ-ერთი ნაწარმოები, რასაც აუცილებლად დაუკლებს, არის უწმინდესი და უნეტარესის ავე მარია, ეს აუცილებლად. მისი ლოცვა-კურთხევით მისი ლოცვა-კურთხევით რა გადაიტანეთ, ეს როგორ ქვია ამას აი სპეციალურად ხო ნოტებზე რომ შესრულებული იყო. უზნეა უნიტარესი, რა თქმა უნდა, მისი ლოცვა-კურთხევით და მისი სურვილი იყო რომ მე შემესრულებინა, იმიტომ რომ მას ძალიან უზნეა უნიტარესი ძალიან მოწონდა და მოწონს ჩემი შესრულებით სხვა ავე მარია შუბერტის, რომელიც არაერთხელ დამიკრავს, რომელიც არაერთხელ დამიკრავს. საპატრიარქოსის ხოთი შორის არაერთხელ მომისმენთ. არაერთხელ დამიკრავს, ხო და როდესაც უზნეა უნიტარესმა შემომთავაზა და გამოთქვა სურვილი, მე ჩემს ხელს საზღვარი არ ქონდა ეს ერთი და მეორეც ის უთხარი კიდეც რომ მივხვდავთ იმისა მეთქი რომ ასე ახლოს ვარ თქვენთან, ყოველთვის მერიდებოდა მეთქი, იმდენად მომწონდა, მაგრამ მერიდებოდა მეთქი, აი აქაც მე ყოველთვის ვიცავი, არ მიყავს ეს მეტებში გადასვლა და ვერ ვეუბნებოდი, იმდენად მინდოდა, მაგრამ რახან ეს თვითონ უნიტარესმა გამოთქვა ამის სული, მე რა თქვა და ყისიერად მივიღე სულები და მინდოდა რომ გამეკეთებინე და ეს გაკეთდა კიდეც უმაღლეს დონეზე და ჩემს ახალ ალბომში, რომელიც ამდენიმე თვის წინ გამოიცა სწორედ შევიდა იქ საკონცერტო ვერსია, რომელიც ახლა მოვისმენთ საკონცერტო ვერსია აბა მარია. და ბატონო თემურ ვისარგებლებთ მაინც შემთხვევით და თქვენ ვიცი რომ გაწერილი გაქვთ ხოლმე დიდი ხნით ადრე თქვენი გეგმები, საინტერესო არის ისეთი ამბავი თუ გაქვთ, რასაც ისურვებთ რომ გაგვიზიაროთ და ჩვენს მაყურებელსაც მოუყვებით. ეს არის ამბავი, ჩემთვის ყველა ამბავი არის თანაბრად პატრიციმულად მისადგომი ჩემი მხრიდან, იცით არ აქვს მნიშვნელობა, აი ცოტა ხნის წინ ერთ-ერთ ეთერში მკითხეს აი ასეთი სათქონდა სოლო კონცერტები, ხო, ასეთ პრესიულ დარბაზებში, მაგრამ ავდე კიდე უთხარი რომ აი ახლა მეთქი თქვენის ეთერის შემდეგ მეთქი მივდივარ ჩვენი ერთ-ერთი ქალაქის რაიონის სოფელში მეთქი მაქვს კონცერტი მეთქი და გაუკვირდა. მაგრამ დამეწონათ რომ ისე ვიყავი ზუსტად ჩაცმული და მოწესრიგებული ესეთი მიდგომით, როგორც დამიკრავს თუნდაც დიდ საკონცერტო დარბაზში იქნება თუ მცხეთაში იქნება თუ ნიუ-იორკში, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თქვენი მიდგომა ასეთია. ანუ ის რომ მე ახლა გამოვყო რაღაც რა მქონდა და რა მექნება, ცოტა არ იქნება სწორი, მაგრამ ერთ-ერთი ის მინდა თქვა რომ წლის ბოლოსთვის დავასრულებთ უკვე ჩაწერებს ახალ ალბომს და წლის დასაწყისში 2019 წლის დასაწყისში ალბათ თებერვალზე ვფიქრობ ამ მარტის დასაწყისზე რომ მქონდეს პრეზენტაცია ახალ ალბომის. აი ეს შემიძლია თქვა რაც არის წმინდა ალბომებთან დაკავშირებით. და ისე რომ არტისტი უნდა მოგზაურობდეს და ატარებდეს კონცერტებს და მასტერკლასებს ეს არის და ამას ხაზგასმა არც მინდა რომ გაუსვა, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი მომენტია. მე თუ ამას არ ჭირდება ხაზგასმა ეს ჩვეულებრივი. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავი ჩვენი სტუდიის სტუმრად. კიდევ ერთხელ უთხრათ ელისაბედ ტელემაყურებელს რომ პირველად ქალაქ მცხეთაში მსოფლიოში ცნობილი ვირტუოზი გიტარისტი თემურ ყვითელაშვილი გამართავს კონცერტს. კონცერტი დაიწყება 19 საათზე, სხვა შორის ეს თავად საუბრობდა რომ მისთვის არ აქვს მნიშვნელობა სად უკრავს, ასევე მან მითხრა რომ არ აქვს მნიშვნელობა დარბაზში რამდენი ადამიანი ზისმე. ერთნაირად ვიხარჯები 30 საათის დარბაზი ვედარწმუნებული ვარ. ძალიან ცოტა ბილეთებია მართლა დარჩენილი, ისე რომ მე ვთხოვ ტელემაყურებელს ის აქვს სურვილი თან მოისმინოს ბატონი თემურ ყვითელაშვილის მიერ შესრულებული კომპოზიციები, ასევე განიტვირთოს, გავიდეს ქალაქიდან, ველოდებით მცხეთაში, ჩამბრძანდით 19 საათზე დაიწყება სოლო კონცერტი ბატონი თემურ ყვითელაშვილისა.